ჯერ მინდა იმით დავიწყო, რომ გუშინ დავბრუნდი, ღამე დავბრუნდი სტრასბურგიდან, სადაც ყველა მიცით უკვე, რომ მქონდა მიმართვა ევროპარლამენტის მიმართ და მინდა გადმოგცეთ თქვენ, რაც იყო ამ შედეგი ამ მიმართვის, რომელიც არის გამოხატვა ყველა ამ ევროპარლამენტარებისგან დიდი უდიდესი მხარდაჭერის საქართველოს მოსახლეობის მიმართ. ყველას ესმის კარგად, მე მგონი ბევრი ასახსნელი არ არის, მე კი მაქვს ტენდენცია რომ სულ ავხსნა და ავხსნა, მაგრამ ყველას ესმის დღეს რა ხდება საქართველოში. დღეს რას ცდილობს ის არალეგიტიმური ხელისუფლება, რითაც უნდა რომ გააჩეროს ხალხის ხმა, ხალხის პროტესტი და რაღაცნაირად გადააგოროს ეს სიტუაცია, მაგრამ ყველას ესმის რომ თუ არა ახალი არჩევნები, თუ არა ხალხისთვის საშუალება რომ თავისი მომავალი და თავისი ხმა დაიბრუნოს, ეს სიტუაცია ასე გაგრძელდება და უფრო ღრმა კრიზისში, უფრო ღრმა ჩიხში შევალთ ყველანი. და ამიტომ ყველას აქვს სურვილი რომ ხარი დაუჭიროს ქართველ ხალხს ამ რთულ, მაგრამ ძალიან მშვიდობიან ბრძოლაში. დღეს ასევე ევროკავშირის ევროპულ საბჭოს ჰქონდა გუშინ და დღეს შეხვედრები, სადაც დღეს გადაწყდა ის ვიზა რესტრიქციების შემოტანა ქართველ დიპლომატებზე და ურსულა ფონ დერ ლაიენმა გააკეთა განცხადება უკვე, სადაც ამბობს, რომ ქართველი ხალხი აპროტესტებს მთავრობის არჩევანს, რომ გააჩეროს ევროპული მიმართულება, ევროპული გზა საქართველოსი, მშვიდობიანი პროტესტს დაუპირისპირა ხელისუფლებამ ძალადობა, პოლიციური და ძალადობა. დღეს ჩვენ ვაწესებთ ვიზა შეზღუდვებს ქართველ დიპლომატებისთვის, ჩვენი გზავნილი საქართველოს ლიდერების მიმართ არის ძალიან მკაფიო, თქვენ ხალხს ნუღარ აშავებთ. ეს არის ძალიან მკაცრი და ძალიან ნათელი გზავნილი ურსულა ფონ დერ ლაიენით, ასევე ძალიან მკაფიო გზავნილები არის სხვადასხვა ქვეყნებისგან და ჩვენ ვიცით ასევე გადაწყვეტილება ამერიკის შეერთებული შტატების ახალი დასანქცირებით ფორმით, რაც ეხება სწორედ იმ ადამიანებს, რომლებიც არიან პასუხისმგებელი ძალადობაზე. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, ამაზე დიდი მხარდაჭერა ხალხის და მოსახლეობის, რომელიც მშვიდობიანად თავის სათქმელს ამბობს თბილისის ქუჩებში, ამაზე დიდი მხარდაჭერა არ არსებობს. მე შევხვდი ასევე ეხლახან ევროპულ საბჭოს გენერალურ მდივანს და მის დელეგაციას, რომელიც ცოტა არიან გაუგებრობაში, მე მგონი დღევანდელ დღეს კარგად არ ესმით აქაური სიტუაცია და მე აუხსენი ის, რომ არ შეიძლება ამ ქვეყანაში მოსვლა, როცა შენ წარმოადგენ ყველაზე ძველ ევროპულ ორგანიზაციას და იმ ორგანიზაციას, რომელიც არის უშუალოდ პასუხისმგებელი ერთ რამეზე და მხოლოდ ერთ რამეზე, რომ დაიცვას დემოკრატიული პრინციპები, დაიცვას ადამიანის უფლებები, დაიცვას ადამიანების თავისუფლება. ამ ორგანიზაციას აქვს ერთი პასუხისმგებლობა და მოვალეობა, რომ ხმა ამოიღოს, როცა რომელიმე მის წევრ ქვეყანაში ხდება ის, რაც ხდება საქართველოში, ანუ ძალადობა ხალხის მიერ, მისი ყველა უფლებების შეზღუდვა და ამის გაპროტესტება, ამისი დაგმობა არის ალბათ პირველი მოვალეობა ასეთი ორგანიზაციის. სამაგიეროდ და მე ეს ძალიან ნათლად აუხსენი გენერალ მდივანს და მის დელეგაციას, რომ მათი არც მანდატი, არც მოვალეობა, არც უფლება არ არის, რომ რაღაც კომისია დანიშნონ ჯერ
არ აღიარებული არავისგან ხელისუფლებასთან, მით უმეტეს იმისთვის, რომ განიხილონ რა რუსული კანონი, ვის რა აინტერესებს რუსული კანონით შეცვლა თუ არ შეცვლა. ეს არის ყველაზე კარგი მაგალითი იმისი, თუ როგორ იტყუება ეს ხელისუფლება წლების მანძილზე, რომ ხან მიმაქვს უკან, ხან მომაქვს წინ და ისევ უკან მიმაქვს და მერე ეხლა რაღაცას ფორმალურად შევცვლი და ამით იგონიათ, რომ ვიღაცას მოხიბლავენ. შეიძლება ვიღაცა მოხიბლონ, მაგრამ ვერ მოხიბლავენ ამითი ვერც ქართველ ხალხს, ვერც ჩვენ პარტნიორებს, რომელსაც კარგად ესმით დღევანდელი საქართველოს მდგომარეობა, შეიძლება ვიღაცას ნაკლებად ესმის და აქ ჩამოსვლის მერე შეიძლება უფრო გაერკვევა იმ ტყუილებში, რომელიც დღეს ახასიათებს ხელისუფლებას, ტყუილებში და პროვოკაციებში. იმიტომ პროვოკაციული არის ის, რაც მოვისმინეთ დღეს, რომ გუშინდელი ამერიკის გადაწყვეტილების შემდეგ, რომ დაასანქციროს ის მაღალჩინოსლები, რომელიც არიან პასუხისგებელი ძალადობაზე, ამის პასუხი იყოს ის, რომ დე ფაქტო პრემიერი აცხადებს, რომ ჩვენ დავაჯილდოებთ, როგორც კი დე ფაქტო პრეზიდენტი იქნება ინაუგურირებული, დავაჯილდოებთ ღირსების ორდენით იმავე მაღალჩინოსნებს, რომლებიც არიან უშუალოდ პასუხისგებელი რეპრესიებზე, ძალადობაზე და იმ ვემიტყვი პირდაპირ მხეცობაზე, რომელსაც ჰქონდა ადგილი და აქვს ადგილი თბილისის ქუჩებში. ეს არის პროვოკაცია, პროვოკაციული განცხადება, მიჩვეული ვართ ამ პროვოკაციულ განცხადებებს და ეს არის შეურაცხყოფა სწორედ იმ გენერალურ მდივნის, რომელთანაც ეხლა მქონდა საუბარი, მისი შეურაცხყოფა, როცა ის შევიდა რაღაცა ვითომც როგონია კონსტრუქციულ დიალოგში, ამაში შეიყვანეს და მერე მეორე წუთში აკეთებენ ასეთ პროვოკაციულ განცხადებას. ყველაფერი ნათელი არის, მე მგონი რომ ჩვენი გზაც ძალიან ნათელი არის, არაფერში არ უნდა შეგვეშალოს და არ უნდა შეგვეშინდეს, მშვიდობიანი გზა წინ არის და ყველაფერი ჩვენი პარტნიორები არიან იქ, სადაც უნდა იყვნენ, მხარს გვიჭერენ და ჩვენ ამას ვნახავთ ამ დღეებში და ამ კვირებში კიდევ უფრო და უფრო ნათლად.